თავისუფალი ლიტერატურა. მოგესალმებით ჩვენ მიმყოფებით საზოგადოებრივი რადიოს ეთერში FM 104.4-ზე. გადაცემა თავისუფალი ლიტერატურა დღეს წარმოგიდგენთ პროექტისა და წიგნის პრეზენტაციას, რომელსაც ეწოდება დებიუტი და რომელიც შედგა ქალბატონ სალომე კაპანაძისა და კულტურის სამინისტროს მეშვეობით. ჩვენი სტუმრები დღეს გახლავთ ქალბატონი სალომე კაპანაძე, პროფესორი, ავტორები და სტუდენტები შალვა ბერიანიძე, გიორგი კახიშვილი, ელენე მარკოზია და მე ქრისტინე პახომოვა. ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებია 2-40-92-92, 2-40-91-92. მაყურებელს შეუძლია ნებისმიერ დროს დარეკოს, შემოგვერთდეს პირდაპირ ეთერში, დაგვისვას კითხვები და ვისაუბროთ ერთად. გადაცემის ჩანაწერი შეგიძლიათ ნახოთ კვირას 17-ში და გადაცემის ჩანაწერის მოსმენა შესაძლებელია საზოგადოებრივი რადიოს ვებგვერდზეც radio1.g, ასევე YouTube-ზე. წინამდებარე პროექტში, რომელსაც ეწოდება დებიუტი, წარმოდგენილია ახალგაზრდა ავტორების ნამუშევრები, რომლებიც პროექტის შემდეგ შეიკრება წიგნად. წიგნის სულის ჩამდგმელი, ასე ვთქვათ, და ჩვენი, როგორც ავტორების და ახალგაზრდების წამახალისებელი ქალბატონი სალომე კაპანაძე დღეს ეთერში იმყოფება და გვეტყვის ამ პროექტის შესახებ რამდენიმე სიტყვას. ქალბატონი სალომე, საღამო მშვიდობისა. მე ალბათ არ იქნება უხერხული თუ მოლოცვით დავიწყებ, იმიტომ რომ პროექტი, რომელიც შედგა და რომელზეც ჩვენ მთელი წელი ვიმუშავეთ ამ ახალგაზრდა ავტორებთან ერთად, იყო პერიოდი, როდესაც დადგა მისი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა მისი გამოცემის საკითხი. მაგრამ დიდი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, რომელიც ყოველთვის სენსიტიური იმ პროექტების მიმართ, რომელიც ახალგაზრდებს ეხება. ამიტომ განსაკუთრებულად მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ აქ სწორედ სტუდენტები არიან თავმოყრილი, სტუდენტები, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდ იმედებს ვამყარებთ და რომლებსაც აქვთ, როგორც ფრანც ბოასი ამბობს, კულტურის სათვალე. მე წინა სიტყვაში გამოვიყენე სიტყვა და შემთხვევით არა, რატომ? იმიტომ რომ ადამიანებს, რომელსაც უკეთიათ კულტურის სათვალე, მათ აქვთ განსაკუთრებული მისია, რომ გააკეთილშობილონ ჩვენს ირგვლივ არსებული საზოგადოება და არა მარტო პოეზია, პროზა, პუბლიცისტიკა, ასევე თარგმანები, რომელიც ამ წიგნში არის წარმოდგენილი, საკმაოდ მაღალი ხარისხით აღბეჭდილი ნაშრომები არიან. არის ის, რაც ნამდვილად ამ ასაკისთვის იმაზე მეტია, რაც უნდა იყოს. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ვინც კი წაიკითხა ეს ლექსები და წაიკითხა ეს პუბლიცისტიკა, ყველამ მითხრა ასეთი რამ, რომ არ მოველოდით, რომ აქ თავს მოიყრიდა ასეთი რანგის ნაწარმოებები. მიხარია, რომ მათი სახით ჩემს ქვეყანას ეზდება შემოქმედი ადამიანები, რომლებმაც შეიძლება ცოტა მოგვიანებით ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავონ ჩვენი კულტურის სივრცეში, ჩვენს კულტურულ სივრცეში. წიგში შესულია როგორც პოეტური, ასევე პროზაული, პუბლიცისტური ნაშრომები და ასევე თარგმანები. ეთერში ჩვენ ყავს რამდენიმე ავტორი, რომლებიც მოგვიანებით თავად გაგვაცნობენ თავიანთი შემოქმედების შესახებ, ასევე ემოციებს, რომლებიც მოუტანა მათ წიგნის გამოცემამ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით არ არის პრობლემა სოციალური მედიის საშუალებით საზოგადოებამდე მიიტანო შენი ნამუშევარი, მაინც გაცილებით სხვა ემოცია და გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს შენი ნაწარმოების, შენი ტექსტის ბეჭდური სახით წიგნით გამოცემას. მე ვფიქრობ, როგორც ერთ-ერთი ავტორი, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ერთგვარი უხერხულობის შეგრძნება მეუფლება, როდესაც ავტორი ხდები და წიგნში იბეჭდება ჩემი ტექსტი, ასე ვთქვათ, ძალიან მიჭირს დავარქვა მას. ძალიან კარგი ტექსტი მინდა აღნიშნო. ძალიან დიდი მადლობა. და მე მინდა მოგვიანებით ჩვენმა ავტორებმა ილაპარაკონ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს და რას ფიქრობთ
ფიქრობენ ისინი ციკლთა დაკავშირებით. Მე მინდა აღვნიშნო, სანამ თვითონ უშუალოდ ავტორები ისაუბრებენ ამ თემაზე, ჩემი დებიუტი არ შემდგარა დებიუტში, მე მინდა კიდევ ერთ პროექტზე ვილაპარაკო, რომელიც ქალბატონმა სალომემ ერთი წლის წინ განახორციელა. ეს იყო გზავნილები მომავლიდან. გზავნილები მომავლიდან არის წიგნი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ენგურს აქეთ მყოფმა ახალგაზრდებმა ძალიან ემოციური წერილები გავგზავნეთ ენგურს იქეთ, ენგურს მიღმა საქართველოში დარჩენილებს. რამდენიმე ავტორის პროზაული პოეტური ნამუშევრები შევიდა ამ წიგნშიც, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან დიდი გამარჯვება იყო, იმიტომ რომ რამდენიმე წიგნი მოხვდა ენგურს იქეთ და ორენოვანი წაგვიკითხეს, ჩვენი წერილები წაიკითხეს და მე ვფიქრობ რამდენიმე მათგანის გულის გათბობას მაინც შევძლებდით. ეს მინდოდა მე თქვა წინა პროექტზეც და ახლა თუ შეიძლება შალვას ვთხოვთ გველაპარაკოს თავის შემოქმედებაზე, თავის სტუდენტურ და შემოქმედებით ცხოვრებაზე და ასევე წიგნზე. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მსმენელს და ვეტყვირო დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვისმენენ ახლა. ვიდრე ამ პროექტზე დავიწყებდე საუბარს, მინდა ერთი ფაქტი აღვნიშნო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. ერთი არა შედავ საზოგადოება და მეორეა რა ხდება საზოგადოების მიღმა. მე როგორც მეორე კურსის სტუდენტი და როგორც შემოქმედი ძალიან ბევრ თანატოლს ვიცნობ, ვინც შემოქმედებით არის დაკავებული, ზოგი პოეზიას წერს, ზოგი პროზას და ნუ ასე თუ ისე აქვს საკუთარი წარმოდგენები ამ საკითხთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ისეთი ფიგურა იკვეთება ჩემს თანატოლებში, რომელიც ის ნამდვილად უნდა ნახონ, რომლებმაც უნდა ნახონ ბზიშუკი და საზოგადოებამ უნდა გაიცნონ ესეთი ადამიანები. და მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი და ეს კრებული დებიუტი ხელს უწყობს იმას, რომ სტუდენტური შემოქმედება საზოგადოებამდე მივიდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი კრებულების სისტემატური ბეჭდა განაპირობებს ერთადერთ და მნიშვნელოვან მიზანს იმას, რომ საზოგადოება გაიცნობს ახალ სტუდენტურ სიტყვას და ჩემი აზრით ახალი სტუდენტური სიტყვა ხელს შეუწყობს ახალი მომავლის შენებას. რა თქმა უნდა, გაიზრდება შემოქმედებითი რანგი საქართველოსში და ზოგადად სტუდენტური სიყვარული შემოქმედების მიმართ. ჩემს დებიუტს რაც შეეხება, როგორც ასე ვთქვათ, კრებულში ჩემი ლექსის დაბეჭდა, ასე ვთქვათ, დებიუტი აქ მოხდა, თუმცა ამ კრებულამდე ჩემი ლექსები იბეჭდებოდა ლიტერატურულ საქართველოსში გაზეთში და ეს პირველი სიხარული განცდილი მაქვს უკვე, თუ რას ნიშნავს, ესაც ქაღალდზე დაბეჭდილ შენს შემოქმედებას უყურებ. მაგრამ როდესაც უკვე კი სქელ ყდიან ნაწარმს კიდევ ხელს და გადაშიდა შენი თავი და გხვდება იქ და შენი რაღაც პროდუქტი შემოქმედებითი, უკვე სხვა ემოცია. მე სიმართლე რომ თქვა, იმან უფრო გამახარა თუ საზოგადოებას როგორ გაუხარ და როდესაც ეს პროდუქტი ნახა, ვიდრე იმან როდესაც ჩემი შემოქმედება ვნახე. მე რა თქმა უნდა დაუწყე ზებნა თუ რამდენი ავტორი შევიდა ამ კრებულში, ვინ რას წერდა და რა თქმა უნდა უფრო მეტად ის მაინტერესებდა როგორ ფიქრობდა ერთი და იგივე საკითხზე ჩემი თანატოლების გარკვეული კატეგორია. ჩემი შემოქმედების აქ შეტანა ვფიქრობ რომ არც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი არ იყო, მაგრამ მნიშვნელოვანი არის იმ ხრივ, რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც გონია, რომ სტუდენტური ცხოვრება დღესდღეობით უფრო დახვეწილია ვიდრე ჩვენს წარსულში, ან უფრო უკეთესია, ვფიქრობ, რომ ყოველა პერიოდს აქვს თავისი რაღაც მინუსები და მახასიათებლები, რის შედეგადაც შეგვიძლია განსაზღვროთ, თუ როგორია სტუდენტის შემოქმედებითი ცხოვრება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩემი შემოქმედება ხელს შეუწყობს საზოგადოებას იმისთვის, რომ გამიჯნონ, როგორი არის შემოქმედისთვის სტუდენტობა. ამიტომ ჩემი რამდენიმე ლექსი შევიდა ამ კრებულში და ჩემი ეს ლექსები პირნათლად ასახავენ ჩემს ცხოვრებას და ზოგადად ჩემს შეხედულებებს, როგორც მსოფლმხედველურ საკითხების მიმართ, ასევე შემოქმედების მიმართ და ნებისმიერი საკითხის მიმართ, რაც შეიძლება მკითხველმა ჩემს ლექსში აღმოაჩინოს. ძალიან დიდი მადლობა, მოგვიანებით შენ შემოქმედებასაც გავაცნობთ მსმენელსაც, ჩვენს უფრო სპეციალურად მოვისმენთ. თუ შეიძლება გიორგი, შენ რო გულაპარაკო წიგნზეც, შენ შემოქმედებაზეც, შენ ცხოვრებაზეც და ამ სიხარულზეც, რომელიც დებიუტმა მოგიტანა. მივესალმები პირველ რიგში მსმენელს. დებიუტმა ძალიან დიდი სიხარული მომიტანა, როგორც მე პირადად, ისევე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კრებულის დაბეჭდა. გამომდინარე იქიდან, რომ დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ წიგნის ბეჭდის კულტურა რამდენადმე საფრთხის წინაშეა. გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერ შემოქმედს დღეს აქვს საშუალება საკუთარი შემოქმედებითი პროდუქტი მიიტანოს, იქნება მსმენელი, მკითხველი თუ
ნებისმიერი ადამიანი სოციალური ქსელების საშუალებით ან თუნდაც აუდიო ჩანაწერის სახით გაავრცელოს ეს YouTube-სა თუ My Video-ზე ან თუნდაც გარკვეული სახის ბლოგებზე გაავრცელოს ეს ყველაფერი და აი მითი წიგნის ბეჭდვის კულტურა დგება საფრთხის წინაშე. ამ ეს კიდევ იმიტომ არის სავალალო რომ რეალურად ის გემოვნებიანი მკითხველი, რომელმაც შემდგომში უნდა შექმნას ჯანსაღი კრიტიკა ამ შემოქმედებითი პროდუქტისა, ეცნობა შემოქმედებას წიგნიდან. იმიტომ რომ მათ აქვს წიგნის კითხვის გამოცდილება, ისინი მეტნაკლებად ხანშიშესული ადამიანები არიან და ტექნიკისგან რამდენადმე შორს არიან. ისინი ეცნობიან შემოქმედებას წიგნიდან. საბოლოოდ პოეზიის თუ სხვა შემოქმედებითი პროდუქტის ინტერნეტით გავრცელება იწვევს ძალიან ბევრი სახის უაზრო კრიტიკას, მოკლედ რომ თქვა და უხეშად რომ თქვა ცოტა, მაგალითად, ანუ ჩემსავე ნაწერზე შემხვედრია ესეთი კომენტარი, რომ ასეთი კარგი ნაწერი ზმნით რატომ დასაჯე. ანუ ვერ ხვდები ახლა ამ სიტყვების ავტორს, ალბათ გონია რომ ლექსში ზმნა არ უნდა იყოს და ამითი მან ყველა მხოლოდ დიდი ავტორი, არამედ ყველა ვისაც კალამი მოუსინჯია პოეზიაში მიწასთან გაასწორა. შესაბამისად, მე ვფიქრობ რომ შემოქმედებითი პროდუქტის სიგნის სახით გამოცემა ძალიან მნიშვნელოვანია და არ შეიძლება ამოდიდესი კულტურის დაკარგვა. თუმცა ამ მოვლენასაც რა თქმა უნდა არ შეიძლება ცალსახად შევხედოთ და ვთქვათ რომ ყველანაირი სახის პროდუქცია უნდა იბეჭდებოდეს, გამომდინარე იქიდან რომ მე ძალიან ბევრი წიგნი ვიცი დღეს დაბეჭდილი, რომელსაც არ აქვს არანაირი მხატვრული და ესთეტიკური ღირებულება. შესაბამისად, აი ამ გამოცდილ მკითხველსაც, რომლის ხელშიც მოხვდება ეს წიგნები, განაწყობს უარყოფითად და შემდგომში შესაძლოა მან ახალგაზრდა ავტორის წიგნი საერთოდაც აღარ გადაშალოს, იმიტომ რომ მანამდე აქვს გადაშლილი ისეთი, რომლის გადაშლას არ ხირდა. გარდა ამისა, ძალიან სასიხარულო რომ სტუდენტების შემოქმედებას ექცევა ყურადღება. გამოდინარე იქიდან, რომ აი ამ ინტერნეტ საშუალებების მიღმა სტუდენტებს და ახალგაზრდებს საკუთარი შემოქმედების მკითხველამდე მიტანის საშუალება აქვს გარკვეული სახის პოეზიის საღამოებით, რომელზედაც პირდაპირ თქვა არ არის ისეთი სიტუაცია, როგორიც უნდა იყოს წესით ასეთ საზოგადოებაში. იქ ძალიან ბევრი მოდის თითქოს და პოეზიის მოსასმენად და არ უსმენს არაფერს, მხოლოდ საუბრით არიან დაკავებულები, ზოგ სურათის გადაღება უნდა, ანუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიქრობ რომ ეს არ არის სრულყოფილი და სრულფასოვანი გზა იმისათვის, რომ მიიტანო საკუთარი შემოქმედებითი პროდუქტი მკითხველამდე თუ მსმენელამდე და ზოგადად ფიქრობ რომ პოეზია არ არის ყურისთვის შექმნილი. ის მოსასმენად კარგია, რა თქმა უნდა, შეიძლება გარკვეული სახის ემოცია აღდგას, მით უმეტეს ჩვენთვის ქართველი მკითხველისათვის განსაკუთრებულად მაინც ხსნობის და განცდის პრიმატია და ამიტომაც ქართული პოეზია რამდენადმე შეიძლება მოსასმენად გამოდგეს, მაგრამ ამ ყველაფრის მიღმა არის ის აზრი, რომელსაც ვერ დაიჭერ მხოლოდ მოსმენით, აუცილებელია რომ თვალი გადაავლო, დაფიქრდე, წინ გედოს ეს, რაზეც ფიქრობ. ის გაიქცევა, ნათქვამი, სიტყვები ფრენენ, ნაწერი კირჩებო, ასეთ ძალიან კარგი ნათქვამი არის და ეს აუცილებელია რომ იყოს ნაბეჭდის სახით. იმ პოეზიის საღამოზე ვერ მიიღებ ამ თუ იმ ავტორის შესახებ იმდენ ცნობას, რომელმაც შესაძლოა შენში სიმპატია, ანტიპატია გამოიწვიოს სრულად. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კრებულის დაბეჭდვა, მეც ისევე როგორც შალვა ჩემი დებიუტი როგორც წიგნის სახით შედგა ამ წიგში, თუმცა მანამდე მეც გაზეთ ლიტერატურულ საქართველოში რამდენჯერმე დავიბეჭდე ბატონი დავით კახაბერის წყალობით, რომელიც სამწუხაროდ ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა და დღეს აღარ არის ცოცხალი. ნუ დიდი მადლობა მინდა უთხრა მის ოჯახს ამისათვის, რომ მოგვეცეჩვენა იმის საშუალება, რომ ზიშუკი ნახეთ, ზიშუკი ნახეთ ჩვენმა ლექსებმა. ნახეს ზიშუკი ყოველ სწორედ ამ ადამიანის წყალობით. ძალიან დიდი მადლობა გიორგი შენც. ახლა მოვიდა ელენე მარკოზიას წარდგინების ჯერი, რომელიც თავად მოგვიყვება თავის შემოქმედებაზე, თავის ამჟამინდელ ცხოვრებაზე და წიგნზე, რომელიც გადაშლილი უდოს ახლა მას წინ. თუ გვიყურებთ პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ დაინახოთ. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ტელეკომპანია პირველა არსემისთვის, რა სტუდენტებს საეთერო დრო გამოგვიყო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ სალომეს, რომ არა მასთან რამდენიმე თვიანი ურთიერთობა, დარწმუნებულიც კი ვარ, რომ ჩემი ლექსები დღის შუქს ნამდვილად ვერ იხილავდა, რადგან რამდენიმე წელია ჩავარდა მაქვს ამ კუთხით და რატომღაც არაფერს აღარ წერ. ძალიან სასიამოვნოა, როცა შენს ლექსებს ნახულობს ხდიან წიგნზე, რადგან ლექს ვერ დაწერ თუ რაღაცას არ გრძნობ განსაკუთრებულად და ამაღლებულად. თუ ან რაღაც გტკივა და იმიტომ გწერ, ან ძალიან გიხარია და იმიტომ გწერ, ამიტომაც წერ, ამიტომაც როცა ეს ყველაფერი გახსენებს თუნდაც იმ კარგ წუთებს, როცა ეს ყველაფერი გადაიტანე ქაღალდზე, ძალიან სასიამოვნოა და ჩემთვის იყო ძალიან დიდი მოულოდნელობაც, რადგან არ ველოდი რომ ჩემი ლექსები დაიბეჭდებოდა ოდესმე სადმე. ამისთვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ სალომეს. არ შემიძლია ბიჭებს არ დავეთანხმო და არ ვთქვა რომ ძალიან ბევრი კარგი პოეტი არის ჩრდილქვეშ და მათი ლექსები სამწუხაროდ დღის შუქს ვერ ნახულობს. სამწუხარო ასევე ის ფაქტი, რომ ჩვენ ცოტა ხელწამოსაკრავი თაობა ვართ ჩვენი მამებისთვის.
ჩვენი ბაბუების და ბებიების თაობისთვის უწიგნური თაობა ვართ, ასე ვთქვა. შეიძლება ძალიან უხეშად ჟღერს, მაგრამ ეს სოციალურმა ქსელებმა, ტელეფონმა, კომპიუტერმა ჩვენ ვართ ის თაობა, რომელიც სულ ტელეფონში იქექება და წიგნი ხელში არ უჭირავს. მიხარია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი თუნდაც ჩრდილ ქვეშ დგას და ასეთი რაღაცებით გამოდიან და ნახულობენ სიხშუხს. ჩვენ ამით ვუმტკიცევ ჩვენ საზოგადოებას, რომ ჩვენ კომპიუტერში ძრომიალის გარდა კიდევ რაღაც შეგვიძლია, შეგვიძლია შევქნათ ის, რომელიც ჩვენს თაობას შემორჩება. მე ალბათ ძალიან ბედნიერი ვანახებ ჩემ შვილებს და შვილიშვილებს, როცა დაუბერდები, რომ მე ერთდროს წერდი და ეს ყველაფერი დაიბეჭდა. მიხარია, ძალიან მიხარია თქვენთან ყოფნა. ძალიან ბევრ კარგ პოეტთან მოგს ახლა შეხება, აბა ჩემი კარგი პოეტობა ვინ თქვა, თუმცა სხვა რომ არაფერი ამ ციგნმა მომცა საშუალება ისეთ კარგ პოეტებს შეხვდე, როგორც აქ ხედან დღეს და კიდევ ერთხელ მომეცა ძალიან სასიამოვნო ურთიერთობის საშუალება ქალბატონ სალომესთან. ამიტომაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდი ბატონო მთელ შემოქმედებით ჯგუფს, ვინც ამ ციგნზე მუშაობდა. ელენეს მოგზალებულების თემა მინდა გავაგრძელო ახლა. როგორ აღმოვაჩინე ნეთელენე, მე დავიწყე შემოქმედი ახალგაზრდების ძებნა და მომაწოდეს ინფორმაცია, რომ თურმე ელენე კარტოზია წერს, ეს ჩემთვის იყო აღმოჩენა და მან ასეთი კომენტარით გამომიგზავნა თავის ელექსები, რომ იცით, მე ჩემთვის წერ და აღმოჩნდა, რომ ის არ წერს მარტო მისთვის, იმიტომ რომ ეს ის ლექსებია, რომელიც შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს გულზე მოხვდეს. პოეზიის დანიშნულება ზოგადად მე მინდა ვთქვა, ეს არის, რომ ადამიანს სული გაუნათო და თუ თქვენ მოახერხეთ, რომ შენს მეგობარს, შენს მეზობელს, შენს ირგვლივ მდგომს ამ სტრიქონების მეშვეობით სიცოცხლის იმედი განუახლო ჩვენ შეჭირვებულ დროში, ეს უკვე გამარჯვება. მე არ ვიცი, რამდენი თქვენთაგანი იქნება გალაქტიონი, ცხადია, მაგრამ ერთი რამე დაბეჭდებით თქვა, საქართველოში იმედენი კარგი პოეტია ხუთ განვითარებულ ქვეყანაში ანას ეყოფა. მე ამას ყოველ ჯერზე ვიმეორებ ლექციაზე და ამის არ მერიდება. საქართველო არის პოეტების ქვეყანა. ჩვენ ძალიან ბევრი ნიჭიერი შემოქმედი ყავს, რომელიც დარწმუნებული ვარ, თუ გაცდა საქართველოს სამანს, ის იქნება პოპულარული და ვინც კი გაცდა, აი თქვენ აკვირდებით, ვინც ითარგმნა და ვისი დემონსტრირება, ვისი წარდგენაც მოხერხდა საზღვარგარეთ, ის ძალიან პოპულარული გახდა. ეხლა მე გამახსენდა ჩვენი ემიგრანტი მწერლები, იგივე გრიგოლ რობაქიძე გამახსენდა, როდესაც ჯერი მიდგა იმაზე, ვის მიენიჭებინათ ნობელის პრემია და მიანიჭეს ბუნის, გერმანული პრესა წერდა, რომ ერთადერთი მწერალი საბჭოთა კავშირიდან, რომელიც იმსახურებს ამას, ეს გრიგოლ რობაქიძე უნდა ყოფილიყო. მართალია, თავად გრიგოლ რობაქიძე მალავდა ამას, მაგრამ მას მაინც ჰქონდა კავშირი მესამე რაიხის წევრებთან და იმასაც ამბობენ, რომ ის იყო ნამდვილად ჰიტლერის აყვარელი მწერალი. ეხლა ჰიტლერის საყვარელი მწერალი მარტო იმის გამო კი არ იყო, ის რომ ეხებოდა ისეთ თემებს, როგორიც არის ეროვნულობა, ფესვები, რაც მოსწონდა ალბათ ჰიტლერს, არა, ეს იყო ის დიდი ნიჭი, რომლითაც მან თქვენ წარმოიდგენთ გერმანულ ენაზე შექმნა შედევრები. აი ასეთი ქვეყანა საქართველო. და ბევრი მათგანი ჯერ კიდევ არ არის თარგმნილი. უბრალოდ პრობლემა არის ის, რომ რა თქმა უნდა, როგორც სხვა დანარჩენ ნიჭს სჭირდება სწორი შეფუთვა, წარდგენა. ძალიან ბევრი ნიჭიერი პოეტი ვერ ახერხებს ამას სამწუხაროდ და მე ძალიან მიხარია, თუ რაღაცა ერთი ნაბიჯით მაინც წავწიე ეს ნიჭიერი ადამიანები. ქრისტინა, მინდა შენი ერთი მოთხრობის, ანუ მინიატურა, მე ასე ვფიქრობ, ჟანრობრივად ისტორია გავიხსენო. ქრისტინამ დადო 3 მარტს დედისადმი მიცხნელი პოსტი. მე წავიკითხე ეს ყველაფერი, მან დადო უბრალოდ პოსტი. ალბათ თვითონაც არ ფიქრობდა ეს იყო, რომ ეს იყო შესანიშნავი მინიატურა, რომელიც მე მოვხსენი, შევინახე აი ამ საქმისთვის, შორს გავთვალე, იმიტომ რომ მე ვიცოდი, რომ შეიძლება და ეს ჩაკარგულიყო. და აი ასე სიცოცხლე გააგრძელა მისმა შესანიშნავმა მინიატურამ. 3 მარტი ქვია ამას, რომელიც დედას ეძღვნება. იმ დღეს იყო დედაჩემის დაბადების დღე, ამიტომ პოსტში მგონი ესე წერია, რომ პოსტში ეწერა უკვე ციგში არის დაბეჭდილი დედაჩემის პირადი დედის დღე, ანუ ჩემი პირადი დედის დღე. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ იმისთვის, რომ ბოლო 2 წელია, ესე ვიტყოდი, რაც თქვენ გიცნობთ, მუდმივად უგრძნობ მხარდაჭერას თქვენგან და
დარწმუნებული ვარ, მარტომი არ განვიცდი ამ შექმნებას და ამ დამოკიდებულებას. ხშირად ფიქრობდი, რომ ქალბატონი სალომე არის ძალიან სუბიექტური ჩემთან მიმართებაში და ამიტომ მოვწა შემდეგ. არა, ნამდვილად მინდა მკითხველი დავარწმუნო, რომ იმ ავტორების სახით, რომელიც ამ წიგნში შევიდა, ჩვენ გვყავს ძალიან პერფექტი, იმიტომ რომ მე გადავარჩი, ავტორი იყო ძალიან ბევრი. Бევრი შემოთავაზება იყო ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მე დაუკავშირდი სხვადასხვა უნივერსიტეტებს და თხოვე რომ ეს ნაწერები გამოეგზავნათ. თავისთავად ჩემთვის ძალიან სასიხარულო ფაქტი იყო ის, რომ ბევრი გამოგვეხმაურო, ბევრი ეხლა იწყებს, იცით, ნაბიჯი აიდგა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მაინც შევეცადე რომ რაღაც რანჟირება მომხდარიყო და საუკეთესოები მომხდარიყვნენ ამ წექსში. პირდაპირ ეთერში ყავს მსმენელი, რომელიც გვიკავშირდება და ჩვენთან გასაუბრებას სურს. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმარს და რამდენიმე კითხვა მექნება. თქვენთან გაიჟღერა ასეთმა თემამ ხმა მომავლიდან. მე მაინტერესებს თქვენი ახალგაზრდა სტუმრები რამდენად უსმენენ ხმას წარსულიდან. როგორი დამოკიდებულება აქვს ტრადიციებთან და საერთოდ ლიტერატურის დანიშნულება რაში მდგომარეობს ამ მათი აზრით? შეიძლება იდეოლოგია იყოს ლიტერატურა, ერის შემკროელი და ასე შემდეგ. მე ამ კითხვას იცით რატომ სვა, მე შეიძლება არ მომეცი, შეიძლება წავიკითხო მათი ნაწარმოები ვიზუალურადაც ვერ ხედავ. აი მათი შინაგანი სულიერების დანახვა მინდა და აი ამ კითხვებზე თუ მიპასუხებენ, კარგი იქნება. ელენე, გაგცემთ პასუხს, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი სურვილი აქვს გიპასუხოთ. ელენე, თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონს იმის ის რომ გვისმენს. მე არ შემიძლია ვილაპარაკო ყველა სახელი, თუმცა მე ჩემს აზრს მოგახსენებთ. ჩვენ მე პირადად აუცილებლად ვუსმენ წარსულის ხმას. მე იმიტომ რომ მე ვუსმენ ჩემს ოჯახს და ჩემთვის ჩემი ოჯახი დგას ყველაზე წინა პლანზე. აქედან გამომდინარე, წარსული ქართველი ერისთვის თუ არაბა ვისთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი. თუმცა ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ჩვენმა წინა თაობამ არ უნდა შეგვიშალოს ხელი შევქნათ დამოუკიდებელი მომავალი, სადაც შეიძლება ნაკლებად, მაგრამ აუცილებლად იქნება გათვალისწინებული ჩვენი წარსულიც. ჩვენ უნდა შევძლოთ ერთმანეთს შეერწყას წარსული და მომავალი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევქნით. მე ვიცი რომ შალვა ბერიანიძე ძალიან ბევრ წერს საქართველოსზე. მე ჩემს ქვეყანაზე ლექსი არ მაქვს ამწუხაროდ. ამიტომაც არ შეიძლება არ დაფიქრდე მომავალზე და არ დაფიქრდე წარსულზე, როცა წერ საკუთარ ქვეყანაზე ლექსს, როცა წერ დედაზე, როცა წერ მამა-პაპაზე. ამიტომაც მინდა ვთქვა რომ მე ვხედავ ჩემს თაობაში ადამიანებს, რომლებსაც ძალიან უყვართ თავიანთი წარსული, ძალიან დიდ პატივს ვცემენ, სხვანაირად ვერ შეგვნი იმას, რომელიც ახლა ჩვენ წინ გვიდევს, ვერ იქნებოდა ეს წიგნი, რომელიც აუცილებლად უნდა დარჩეს ჩვენს მომავალს, აუცილებლად რომელიც აუცილებლად ასევე იქნება წარსული ვიღაცისთვის. ნამდვილად. მეც მაშინ გავცემ ჩვენს ზუიფას მსმენელს ამ კითხვაზე პასუხს და ერთ ამ როდესაც ამ თემაზე მიწევს ხოლმე საუბარი, ყოველთვის ერთი ძალიან საინტერესო მაგალითი მომყავს. ვიდრე ავტომობილი შეიქმნებოდა მსოფლიოში, მანამდე იყო ყოველთვის რკინიგზა. რკინიგზის საშუალებით გადაადგილდებოდნენ და უბრალოდ როდესაც განვითარდა ტექნოლოგია და ავტომობილი შეიქმნა, ამის მისია დარჩა იგივე, უბრალოდ შეიცვალა მოძრაობის წესი და ავტომობილი უფრო კომფორტული გახდა ვიდრე რკინიგზა, თუმცა ორივე გამოიყენება გადაადგილებისთვის. სწორედ ასეა შემოქმედი, ვფიქრობ, წარსულის საშუალებით ქმნის მომავალს და მეც სწორედ ჩემი ოჯახიდან და ჩემი ამ დიდი შემოქმედებიდან გამომდინარე არ შემიძლია მათ არ ვცეთაყვანი და ისევ წერო რაიმე. თუმცა არ ვარ იდეალისტი ადამიანი, არ ვიტყვი იმას, რომ წარსულს ვაიდეალებ და ყოველთვის ვიშველიებ არგუმენტად, რომ წარსულში ძალიან ძლიერი პოეტები ყავდა, მაგრამ ჩემს ცხოვრებაში მეცილა დიდი როლი უჭირავს წარსულის აი ამ ფენომენს და იმ წარსულს, სადაც ძალიან ბევრი კარგი რაღაც ხდებოდა და ამავდროულად ძალიან ბევრი ცუდი. მე არ შემიძლია ურთიერთგამორიცხვის საშუალებით რომელიმე განვიხილო. ყოველთვის, როდესაც ვამბობ, რომ აი მე ამ წარსულში ეს მომწონდა,
მე ვარ იმის პასუხისგებელი, რომ ვიღაც რომ შეომედაოს, რომ მაგასთანაც ცუდი ხდებოდა, მაგაზეს პასუხი გავს. აქედან გამომდინარე, ვცდილობ, რომ მომავალ ისეთი შევქმნა, როგორც შემოქმედის ის ჩემი პირადი ცხოვრება და ჩემი პირადი შემოქმედება, სადაც ჩემი შემოქმედება უბრალოდ არ დაკარგავს იმ წარსულის ჰელფერს და რა თქმა უნდა მომავლის პოტენციალსაც არასოდეს მიატოვებს. ეს თუ შეიძლება რომ გავცე პასუხი, აქ იყო ერთ-ერთი ასეთი შეკითხვა, რამდენად შეიძლება ლიტერატურა იყოს იდეოლოგიზებული ტრადიციითო და რამდენად არისო და ეს ძალიან საინტერესო ფაქტია მართლაც, იმიტომ რომ არის ლიტერატურული სფერო, რომელიც იდეოლოგიზებულია თავიდან ბოლომდე ტრადიციით და მიუხედავად იმისა, რომ ის მხატვრულ ლიტერატურაში არ გადადის, მაინც ინარჩუნებს ლიტერატურული პროდუქტის სახელს. ეს არის ხალხური ზეპირსიტყვიერება იქნება ეს, რასაც ფოლკლორი შეისწავლის. ეს რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე არის იდეოლოგიზებული ტრადიციით და მეტიც, ტრადიციის ჩარჩო განსაზღვრავს იმას, რამდენად არის ადამიანი ავტორმთქმელი, ანუ ზეპირსიტყვიერი ჟანრის მოღვაწე და რამდენად არის იგი შემდეგ უკვე მხატვრული ლიტერატურის შემქმნელი. თუ ადამიანს შეუძლია ის, რომ გაცდეს აი ტრადიციულების ჩარჩოებს, მაშინ ის უკვე ხდება ინდივიდუალური ავტორი, რომელსაც აქვს პრეტენზია იყოს მხატვრული შემოქმედების ავტორი. რა თქმა უნდა, ლიტერატურა შეიძლება იყოს იდეოლოგიზებული ტრადიციით და რამდენადმე საჭიროც კი არის ეს. ლიტერატურა რომ არ იყოს იდეოლოგიზებული ტრადიციით, ჩვენ მაგალითად არ გვეყოლებოდნენ რომანტიკოსები იმ სახით, როგორი სახითაც ჩვენ დღეს ისინი გვყავს. გავიხსენებ, თუნდაც კონსტანტინე გამსახურდიას იდოსტატის მარჯვენაში ერთ ეპიზოდს, როდესაც თალაგვა კოლონკელიძე საუბრობს, რატომ იყო ქრისტიანობის შემოტანა საქართველოში ცუდი. და ეს, რა თქმა უნდა, ტრადიციის პატივისცემიდან გამომდინარე საუბრობს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ამბობს, რომ ის ინდივიდუალური, რაც ჩვენ გვქონდა, ის კერპები, რომლებიც წარმოადგენდნენ ქართულ ინდივიდუალურობას, დაიკარგება და ჩვენ დავკარგავთ ერთ-ერთ ნიშანს, რომელიც გვეხმარება ეროვნული იდენტურობის შენარჩუნებაში. და ეს იქნება კატასტროფა. რა თქმა უნდა, ეს თავიდან ბოლომდე ტრადიციის პატივისცემით არის ეს სიტყვები განმარტო. სხვათაშორის ეს ტენდენცია კონსტანტინე გამსახურდიას თელ შემოქმედებას მიყვება, მინდა გითხრა. რა თქმა უნდა, დღესდღეობით ქართველი უნდა ცხოვრობდეს ტრადიციით, იმიტომ რომ რამდენადმე მისი მომავლის მყარობა და მისი მომავლის საზრდის პარობა დამოკიდებულია წარსულზეც. ჩვენ ძალიან ხშირად ვიზახით, რომ უნდა ვისწრაფოდეთ რაიმე ახლისაკენ, რაიმე ახლისაკენ და ამასობაში ისე გამოდის, რომ ძველს, რაც საამყო აქვს, კარგავთ და ფიქრობ მუდმივად სიახლისკენ სწრაფად ჭირდებათ ისეთ ერებს, რომელთაც არ აქვს საამყო წარსული. რა თქმა უნდა, ყველა ერი უნდა ისწრაფოდეს მომავლისკენ. თუმცა ერთს, რომელსაც საამაყო წარსული არ აქვს, ჭირდება შექმნას მომავალი, რომ შემდეგ ეს მომავალი როდესაც წარსულად იქცევა, ეს იქცეს საამაყოდ. აქედან გამომდინარე არის ზუსტად, რომ ჩვენი წარსული უნდა დარჩეს წარსულად და ყოველთვის უნდა ქონდეს თავისი კუთვნილი ადგილი და მომავალი კი ასომონერო თავის კუთვნილად იქცევა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, კიდევ ერთ მსმენელს მივესალმებით და ძალიან დიდ მადლობას უხდით წინა მსმენელსაც და კითხვის ავტორს, რომელიც გამოგვეხმაურა. გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმები ჩემო ძვირფასებო. მე დიდი სიხარული და დიდი აღფრთოვანებით გისმენთ, რომ მიცოდეთ თქვენ გადაცემას. დიდი მადლობა. ბატონო სალომე, ნამდვილად მივესალმები თქვენ ახალგამოცემას, იქ სადაც თამოყრილია ეს ახალგაზრდა პოეტები, მწერლები, მინიატურები და არაჩვეულებრივად გადმოსცემთ ხოლმე. ახლა აღფრთოვანებული მიხარია მომავალი თაობა, მომავალი საქართველო. მარტო წარსულით კი არ უნდა ვიამაყოთ, არამედ ეს მომავალმა თაობამა ასე ლამაზად უნდა გაითავისოს. თქვენ შემოგეულოთ ჩემი თავი, როგორ კარგად ლაპარაკოთ, როგორი კარგი მჭერმეტყველება, როგორი სიტყვა კაზმულობით აღნიშნავთ, ყველაფერს. აღფრთოვანებული ვარ პირდაპირ და წარმატებებს. და ეს დებიუტი მარტო პირველი ტომი კი არ უნდა იყოს, ეს თანდათანობით უნდა, ალბათ თქვენ მრავალტომიანი გახდება ეს თქვენი დებიუტი და წარმატებებს. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ქალბატონო, უმეტესი მადლობა. მე მინდა თქვენს მოგილოცოთ, ჩვენ მართლაც კარგი თაობა გვყავს, თაობა რომელიც არ მოგცემს წაძინების უფლებას, მიუხედავად ყველაფრისა არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ვინერეულოთ მარტო ვალუტის კურსის ცვალებადობაზე. ამ ქვეყანაში ბევრი რამ გვაქვს სასიხარულო. მადლობთ, მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, რომლებიც დაგვიკავშირდნენ უკვე და მე მინდა იმ მსმენელებს შევახსენო ჩვენი ტელეფონის ნომერი, რომლებიც აწიაპირებენ დაკავშირებას ან ახლა შემოგვერთნენ ეთერში. ეს არის 2-40-92-92 და 2-40-91-92. მე მინდა ეს თემა გავაგრძელო, იცით, აი ტრადიციის თემა. დიდი მადლობა ქალბატონს, რომელიც ამ საკითხს შეეხო. აბსოლუტურად ნორმალურია თაობათა ბრძოლა. თაობათა ბრძოლა
სკოლარი, განახლების საწინდარი. თქვენ იცით, რომ საერთოდ ლიტერატურის ისტორიას რამდენიმე თაობათა ბრძოლა ახსოვს არა, ეს 60-იანი წლები გახლავთ 19 საუკუნის, ასევე თაობათა ბრძოლად მინდა მოვნათლო ის, რაც იყო ცისფერ ყანწელებსა და კლასიკოსებს შორის, როდესაც ტიციან ტაბიძის ჯგუფმა პაულოვის დაუწუნეს ილია ჭავჭავაძეს და გადაჭარბებული სოციალური აქცენტების გამო უკიჟინეს. მე არ მინდა ნამდვილად დღეს ჩემ ქვეყანას ჰქონდეს ისეთი პოეზია, სადაც ქვეყნის მაჯისცემა არ ისმის. თუმცა აქაც არსებობს გარკვეული ეთით შეფუთვის ფორმა, მოწოდების ფორმა. ეს არ უნდა იყოს ძალიან ბანალური, იმიტომ რომ თუ სიტყვა არ მოდის და სიტყვა ნაღდი არ არის სამშობლოსთან მიმართებაში და ეს არის ისეთი, როგორიც იყო დაუშვათ იმ დროს, როდესაც ჩვენ იძულებული ვიყავით გვეთქვა, რომ საბჭოთა მიწა გიკოცნი ფესვებს, ახალ ცხოვრების ვარ ალავერდი. თუ ასეთი ამით არის გამოწვეული, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალიან ყალბი. მაგრამ დღეს ჩვენ არ აქვს ამის საჭიროება, რომ ყალბი იყოს. ამიტომ როცა გვეწერება, მაშინ უნდა ვწერო და ყოველი სტრიქონი, რომელიც დაიწერება, უნდა იყოს გულიდან ამოსული. შეუძლებელია ახალგაზრდა პოეტებს არ ქონდეთ მაჯისცემაზე მიდებული გული, თავისი ქვეყნის მაჯისცემაზე. ტრადიციებზე დაცვაზე ორ სიტყვას მეც ვთქვი, თუ შეიძლება. მე არ ვარ ამის წინააღმდეგი, უბრალოდ მე ვარ იმის წინააღმდეგი და ვებრძვი ყოველთვის ეს საზოგადოებას, რომლებიც ამბობენ, რომ ადამიანმა ტრადიციები უპირობოდ უნდა დაიცვას. ანუ მოდი ჯერ გავმიჯნოთ უპირობოდ დაცვა. ანუ მე მსმენია ძალიან ხშირად უფროსთაობისგან ესეთი სიტყვები, ესეთი ფრაზები და ძალიან ბევრჯერ მიკამათია როგორც ჩემს თანატოლებთან, ასევე უფროს ადამიანებთან. თუ ადამიანმა არ იცის, რატომ იცავს ამ ტრადიციას და რატომ ცდილობს, რომ ეს ტრადიცია მის შვილამდე მივიდეს, გამოდის, რომ ადამიანს არ აქვს გაანალიზებული ამ ტრადიციის არსი და სოკადა დანიშნულება. და სწორედ ამაქენა გამომდინარე, ძალიან ბევრი ტრადიცია ჩვენ დღემდე დავგმეთ, ანუ აღარ მოვიდა ჩვენამდე, და ძალიან ბევრი ტრადიცია, რომელიც ანტიკურ პერიოდშიც იყო და დღემდეც ძალიან აქტუალურია, მაგალითად აგუთნოც ქელეხის ტრადიცია ერთგვარი, ან ქორწილის ტრადიცია. უბრალოდ თუ საზოგადოება გაანალიზებს, რას იცავს და რას ცდილობს რომ შემოინახოს, ვფიქრობ რომ ესეთი ტრადიცია უნდა შემოინახოს. აი ლიტერატურულ ტრადიციაზე რას იტყობთ? ლიტერატურულ ტრადიციაზე არსებობს ლიტერატურაში, რომელიც თქვენ ახალგაზრდა პოეტებმა უნდა შეითვისოთ და გადასცეთ არა ესტაფეტა, შეიძლება თქვენ შვილებს. აი რას თulit საჭირო თქვენ? მე ყოველთვის ვამბობ იმას, რომ შეიძლება შემოქმედს არ კონდეს არანაირი განათლება, მაგრამ მაინც წეროს, იმიტომ რომ შემოქმედება განათლება მხოლოდ და მხოლოდ ტვინს კვებავს, ხოლო შემოქმედება ხოდა ყოველ სულიერებაზე არის დამყარებული, ნუ რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს განათლებასაც. შეიძლება ადამიანს არ ქონდეს არანაირი განათლება, არ იცოდეს მისი წინაპარი რას წერდა, რომელი ქვეყნის შვილია, მაგრამ რაღაც გარითმოს, ან რაღაც პროზაული დაწეროს და მოეწონოს. მაგრამ როდესაც უკვე ადამიანი სისტემატურ ძიებას დაიწყებს, თუ მის მოსვლამდე ვინ რას წერდა, რა შეიქმნა დიდებული, ხო უკვე უჩნდება სინქრონული შთაბეჭდილება შემოქმედების მიმართ და ცდილობს რომ უკვე სტრუქტურულად სწორი შემოქმედება შექმნას. აი ქვეყნის მიმართ აი სენსიტიური დამოკიდებულება, შალვა, როგორ ფიქრობ ახლა ჩვენ რო ინგლისელი რომანტიკოსები ავიღო, თქვენი გვერ ნახავთ ვერც ეს სტრიქონს, რომელიც ეძღვნება დაუშვათ მათი ქვეყნის სავალალო მდგომარეობას. არც ბაიერონს, არც შელის ეს პრობლემა არ ჰქონდათ. არ ჰქონდათ, მაგრამ ქართულ რომანტიკოსებს ეს ტრიხი გამოარჩევს ზუსტად, რომ აი მიუხედავად იმ რომანტიზმის დოგმებისა, რაც აქვს ზოგადი მახასიათებლები, ქართული რომანტიკოსები არიან ამით გამორჩეული. უნდა იყოს თუ არა დღეს თქვენი პოეზია ამით გამორჩეული? შეიძლება თუ არა იყო პოეტი ამ შეგრძნების გარეშე, ქვეყნის შეგრძნებების გარეშე? მაშინ მომთაბარეობას უნდა წეხდე, რომ უბრალოდ ჩვენს ქვეყანაზე ვერ წერო, მაგრამ ძალიან ძნელია შემოქმედება. ხომ არ არის ეს? აი შემოქმედება რაღაც არამოდური მემეჩვენება. მე თქვენ თაობაში ზოგადად აი ისტორიული ჟანრის რომანები და ნაწარმოებები როდის იქმნება? მაშინ, როდესაც ერთ სულ მდგომარეობაშია, ხო? ან როდესაც დამოუკიდებლობა გაქვს დაკარგული. და ასეთი საშიშროება რამდენადაც დღეს არ დგას? ცოტა აი მარტო სწორად თქვით, რომ აი ცოტა არამოდურად იქცა ამ თემაზე წერა. როგორ არ დგას? მე ვფიქრობ, რომ დგას, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანას დღეს თავისუფლების დაკარგვის და ასეთი ტკივილის განცდის საშიშროებას თუ დგას, ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდები დღეს ამას ნაკლებად ასობინებენ, ნაკლებად აინტერესებენ. სამწუხაროა, მე და სამწუხაროა და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჩვენ ხშირად საუბრობთ პრობლემებზე, სამწუხაროა ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იყო პრობლემური თავისი პოზიციით.
Tulirom argi ikneba, ჩვენი ქვეყნის კარგ ნაბიჯებზეც ბევრი ვილაპარაკოთ, როგორც ასევე პრობლემებზეც, რადგან ჩვენ როგორც პოეტს ჩემ თავს კიდევ ერთხელ ამბობ, ვერ უწოდებ პროფესიის ჟურნალისტი, შალვა ჟურნალისტია, ჩვენ როგორც ჟურნალისტებმა უნდა ვიმუშაოთ ჩვენი ქვეყნის პრობლემებზე და პროფესიულად უნდა ავიმაღლოთ ხმა, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს ეს პრობლემა და დავანახოთ ჩვენს ხალხს მოგვარების გზები, მაგრამ მგონია რომ ასევე გვაკლია კარგი საქმეების პირობები. ანუ თქვენ კიდე თქვათ, რომ პოეტს აქვს უფლება კმაყოფილების, დღეს ქართულ პოეტს აქვს საფუძველი იყოს კმაყოფილი. ჩემი აზრით უფლება არ აქვს შემოქმნას კმაყოფილი იყოს, იმიტომ რომ არ უნდა დაკმაყოფილდეს არასდროს შემოქმნა. მოდი ასე ვიტყოდი, მე მგონი ალბათ ყველას გექნებოდეთ ეს შეგრძნება წერის პროცესში ან ცხოვრებისეულად, შემოქმედი ადამიანი ვერასდროს ვერ არის უხეშად ვიტყვი მაზღარი ემოციურად. შესაბამისად კმაყოფილების შეგრძნება ჩვენ არ გაგვაჩნია არცერთ შემთხვევაში. ჩემთვის რომ ეკითხათ, სულ ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე რომ ესე არ ყოფილა, თორე ჩემთვის რომ ეკითხათ, აუცილებლად ვიტყოდი იმას, რომ მე გარდა იმ ბავშვობის წლებისა, როცა ვწერდი სამშობლოში სერიოზული ტექსტი ან რაღაც მსგავსი, არ მაქვს შებლოზე. არ მაქვს პატრიოტული ტექსტები და შემდეგ როცა გადავხედე მე იმდეს წერ აფხაზეთზე სტატიებს, პუბლიცისტიკას, თუნდაც პოეზიაში რომ ფიქრობ ნახევარზე მეტი ჩემ შემოქმედებაში პატრიოტულ მოტივებზე აგებული, უბრალოდ ფიქრობ ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულება მაქვს პოეზიასთანაც, აღქმებთანაც და სამშობლო ჩემთვის არასდროს არ არის მიწა, არც აფხაზეთი არ არის დაკარგული მიწა და არც ის ტერიტორია, რომელზეც ახლა ვცხოვრობ. ჩემი სამშობლო არის ადამიანები, ემოციები, შეგრძნებები და ის ყოველდღიურობა, რომელიც მაკავშირებს. Ну, ეხა იმას ვერ ვიტყვი, რომ მე წავალ პარიზში და იქ მეყოლება რამდენიმე საყვარელი ადამიანი და ჩემი სამშობლო იქნება საფრანგეთი, თუმცა ვერ აღვიქვავ ვერც საქართველოს და ვერც ერთ ტერიტორიას შემოსასყოს, როგორც ტერიტორიას აღვიქვავ იმ ადამიანებს და იმ ემოციებს, რომლებიც მაკავშირებს ამასთან. რამდენიმე კომენტარი დამიგვაროვდა გიორგის ნასაუბრებთანაც, ელენეს ნასაუბრებთანაც და მინდა ესე მოკლედ მეც გამოვთქვა ჩემი აზრი. როდესაც გიორგი საუბრობდა სოციალური ქსელის მეშვეობით, ასევე თანამედროვე ავტორების უფრო დიდ საშუალებებზე რომ გამოსცენ თავიანთი ნაწარმოებები, ამასთან მე ძალიან დიდი კრიტიკული დამოკიდებულება მქონდა როგორც ხობის, ასევე საკუთარი თავის გამო. ვფიქრობდი, რომ სოციალური მედიის საშუალებით, სოციალური ქსელების საშუალებით მეტად ხდებოდა უნიჭობის პროპაგანდა, ვიდრე ნიჭიერების პროპაგანდა და ძალიან წუხდი ამაზე. და როდესაც ქალბატონი სალომეს მეშვეობით პირველად გამოიცა ჩემი ტექსტი, ასე ვთქვათ, გზავნილები მომავლიდან, ძალიან წუხდი, ძალიან ნერვიულობდი, ძალიან დიდი უხერხულობის შეგრძნება მეუფლებოდა, ღელავდი, რამდენად იყო ღირსი ჩემი ტექსტი, დაბეჭდილი იყო წიგნში და მე ეს წაიკითხა მკითხველს. თუმცა ამასაც აღნიშნავ, სწორედ ფოტონის სალომეს გაცნობის შემდეგ ცოტა უფრო დადებითად განვეწყვე და ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არსად არ ვაქვეყნებდა სოციალურ სივრცეშიც კი აღარ ვტვირთავ ჩემს ტექსტებს გარდა პოსტებისა, რომელიც თურმე რომელსაც მე ზოგჯერ ხსნი და ვინახავ. კი, თურმე საინტერესოა, მაინც ვთქვილობ, რომ მანამ სანამ მე ძალიან ღირსეულად არ ჩაუთვლი ტექსტს და ძალიან ბევრს არ ვიმუშავებ ამაზე და არ ვიფიქრებ, რომ ჰა, ჯადაბოს შეიძლება ეს ფილმებ წაიკითხოს, მანამ ჩემთვის შევინახავ. ასევე მინდა დავამატო პირველი მსმენელის კითხვასთან დაკავშირებით, მგონი არასწორი ინტერპრეტირება მოყვა გზავნილები მომავლიდან ამ თემას. ეს გზავნილები მომავლიდან არ გულისხმობს მხოლოდ თანამედროვე ახალგაზრდა ავტორების შემოქმედების გაცნობას მკითხველისთვის. ეს იყო, მე ვფიქრობ, გაცილებით დიდი ამბავი. ჩვენ მომავალმა თაობამ წერილები გაუგზავნეთ აფხაზეთში ახალ თაობას და ძველ თაობასაც. ეს იყო ხანდაზმულ ადამიანებთან წერილი, მათი შვილიშვილების თანატოლი ადამიანებისგან. ჩვენ ძალიან გვინდა მათთან დაახლოება, მათთან ემოციური და სუფთა
კავშირის დამყარება და გზავნილები მომავლიდან ამ შემთხვევაში გულისხმობდა სწორედ ამას, რომ ჩვენ მომავალი ვუწვდით ხელს, ვთხოვთ პატიებას და ვპატიობთ იმ შეცდომებისთვის, რამაც ვთხოვთ პატიებას და ვპატიობთ, იმიტომ რომ ეს ცალმხრივი მიშიბზია. რა თქმა უნდა, ძალიან უკვე უხერხულია ჩვენ ვიცავდით საერთო სამშობლოს, უბრალოდ იმ დროს ვერ გავიგეთ. ქრისტინა, მე მგონი უკვე დრო არის, რომ თვითონ ლექსი წაგვიკითხო ჩვენმა ავტორებმა. მოჩალ ელენესგან დავიწყოთ ხო, ქალისგან მაინც და ელენე ხას რომელი ლექსიც მოგწოს? მე ყველა მომწონს, ანუ დავთქვა რომ სანამ არ მოვიდოდი და არ გადავხედავდი, არც კი მახსოვდა ეს ლექსი დავწერე 2012 წელს. თუ გულგრილობას დამწამებენ ჩემი ბრწოდვილნი, თუ შეცნობებმა ჩემს ცოდვებზე ჯავრი იყარეს, თუ კი არავის დააფიქრებს ჩემი ლოდინი, ლექსო შენ შემიბრალე, თუ გულახდილი ვერ ვიქნები წვიმის ხმასავით, თუ ფიფქებივით მოფერება ვეღარ ვისწავლე, თუ ქარებივით ამერია სადმე გზაკვალი, ლექსო შენ შემიბრალე, თუ მომბეზრდება ყველაფერი ჩვეულებრივი, თუ ეს ცხოვრება სიკვდილამდე ვეღარ ვიკმარე, თუ სიყვარული დამეკარგა თეთრი გედივით, ღმერთო შენ შემიბრალე. ძალიან დიდი მადლობა ელენე, ძალიან საინტერესო შემოქმედება იყო. გიორგი, თუ შეიძლება შენ არ გვიტკინე შენი ნამუშევარი? იოთანა იყო მომავლის იმედები, აწმყოს ეჭვიდა კრეფტის ამოთხის ნათელმოს სულცრიან დელოდან, უწინუ შენო თარიღების ჭირი მეჭირა, წინ შენ თან ყოფნის უმძიმესი ლოდი მელოდა, სულ მოქანცული თვალ მიმქრალი და ხმა მიმშრალი, გეძახდი მსხვერპლი უდაბნოთ ამ წყნარი ქაოსის, იყო შენამდე შორი გზები და საშიშარი, ეკალ ბარდები მოულელი სააქაოსი, იყო სეუდა და ცაფერ მკრთალი სახით ტიროდა, ღია სარკმელი და სული სულ ბეწვზე ეკიდა, ზეარ მოჩანდა შენი გულის სანაპიროდან და ვერც იმედი ყვავილობდა სულის ეკლიდან, ცაიყო შორი, ახლო იყო შავი მიწა და ტკივილი კაცის წმინდა ცრემლში ხსნად მონათლული, ხდებოდა ღამით გახუნებულ ძაძას იცვამდა საღამოს ფიქრი, შენზე ფიქრებს თავგადაკლული, უიმედობა მიჟღერებდა სიმებს ებნისას, უიმედობა თან ტანჯველი თან სანეტარო, მაგრამ არსებობს ის წუთებით, როცა ზებნისას უიმედობის უნდა იმედს გადაეყარო, და თუმცა ბევრჯერ თავის მოკლა დამჭირდა, რათა გამოენათა შენ სინათლეს დროის ჩადრიდან, შენმა სინათლემ ერთიანად გამოანათა და ჩემი სულის მარადიულ ნათად ჩავიდა. მადლობა გიორგი, შენ მეც დავიკითხავ, მაშინ უბრალოდ სანამ დავიკითხავ რაღაცას ვიტყვი, რომ ავტორებს ყოველთვის ავიწყდებათ ან არ ამბობენ ლექსის სათაურს. მე კიდე ყოველთვის მიყვარს ლექსის სათაურის გამოცხადება, იმიტომ რომ თითოეულ ჩემს ლექსს სათაურიც აქვს, ეს სათაური იხსნის იმ კვანც, რა ლექსშიც არის შეკრული და ამიტომ ჩემს მსმენელს და მკითხველს ახლა დიდ ნას მივცემ, რა ქვია, მინიშნებას, თუ რას ემსახურება ეს ლექსი. დავიკითხავ პირველ ლექსს და თიხსნემა კრებული, ლექსი ქვია ელეგია, ანუ მკვდარი მეფე. დაბადებამდე სწავლობდი გმინვას, რათა მეკაწრა ტანჯვის კედლები, და დღეს შენ მღრიე მორევში გძინავს, და დღეს მე წმინდა თვალებში ვკვდები, გამომასალმე სიცოცხლეს ანდა, მითხარი ჩემთვის როდის გაკართები, იქ ყველაფერი ლამაზი ჩანდა, როგორც ბნელღამით ქალის ნაკუთები, იქ მაშინ ვიღაც გრგვინვით მიწავდა შენს ქვებით მთელ სულის კალაპოტს, დღემდე მის ზებნით ჩიჩქნეს მიწა და დღემდე მის სხეულს ლექსის ჭალასბობს, და უსხეულოდ გიმზერ მე ვითცას სისხლის მოკრება გამცრის სულისთვის, რომ ჩქეფარ ცრემლებს მკვდარი მეფისას უსპეტაკეს იზეცის სუნისთვის, მე სივრცეს უკვალავ ჯერ არ აგებულს ზით და ქარს უმწიფს თავის სვედარდი, რომ შემეძლოს მოამაგე გულს კვლავ შენს თვალებით დავისერავდე. მოდი დავნიშნოთ პოეზია უპირველეს ყოვლისა, და ბოლოს აუცილებლად მინდა აღნიშნო ასეთი რამ. თქვენ ხედავთ, რომ წინ სამკობს სამხატვრო აკადემიის სტუდენტების ნამუშევარი, ეს ის ახალგაზრდები არიან, რომელიც ნაფიქრ სიტყვით არა ფერით გამოხატავენ, და მე მათაც დიდი მადლობა მინდა უთხრათ ამ ფიქრისათვის. მეც ძალიან მომწონს ჩვენი წიგნის ილუსტრაცია და მეც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ. ჩემი ტექსტი პროზაულია და მგონი ძალიან დიდ დროს წაგვართმევს, რომ წავიკითხოთ შესაბამისად. მე ძალიან მომწონს ნაწყვეტი, როდესაც შენ ღმერთზე საუბრობ, იქ რომ ღმერთი
მოყავს ქაღალდებში არ სახლობს და ესე შემდეგ სიამონებით მოისვენდით ჩვენ თუ დრო გვაქვს და მე მგონი გვაქვს ხო მგონი უნდა მოვასწროთ მე მგონი უნდა მოვასწროთ ქრისტინა ასე რომ დაწყვეტი ერთი მაინც უნდა წაგვიკითხო კარგი ეს არის ტექსტიდან ნაგვიანები წერილები და მონაკვეთს წავიკითხავ ახლა კარგი ზამთარი იყო ახლა ტაძარში გამომწყდეულ ღმერთსაც იშვიათად ვაკითხავ ლოცვასაც დაიკარგა თითქოს ძალა უნდა თუმცა როგორც ხვირიდან წამსკდარი სისხლი თავისუფლებს გონებას ანარქიისგან რომელიც ტვინში გამოკეტილმა გალაქტიკამ აჩქარა ან უმიზეზო ტირილი ქცლის ემოციებისგან რომლებიც მალეს ხელს აგეფეთქებენ ასია მამაო ჩვენოც რომელიც არს გონთა შინადა რომლის სუფევა არს არსებობიდან არსებობამდე და რომელმან მიიმსგავსნა კაცნი და რომელსაც ვერ ემსგავსებიან 21-ის მინიღმერთები რომლებაც ჯერ სქელი ქონი შემოაცვეს სულს მერე ძვირფასი სამოსი ძვირადღირებული მანქანები კედლები და გალავნები სადაც ვერ აღწევენ საფყართა კუჭის ამოძახილები ქრისტეს მსგავსი პატიოსანი წვერი მოუხდინეს პატიოსან ღიფს და კიდევ კარგი დაბურულ მინებიანი ავტომობილებიდან თვალები არ უჩემთ ღმერთს ვერც ვაგზალზე იპოვნი მოყავს ყუთებში როცა მათხოვრობა ყველაზე წარმატებული საოჯახო ბიზნესია ყრუა მუნჯია და ბრმა ხურდას ჩაუგდებ თუ არა თუნუქის კოლოფში მადლობას არ დაგამადლის და დაგლოცავს მერე უკანალზე მოგაყოლებს თვალებს არა და ბრმა ყრუ და მუნჯი თუმცა კიდევ კარგი ღმერთი ჩემს ქუჩაზე დადის. ერთი პალტო აქვს. რამდენიმე ნაჭერი მუყაო. მხრებშია მოხრილი და ქვემოდან იყურება. კარგი სმენა აქვს და ფულის მიწოდება შეგრცხვება. ბაბუა გინდა დაუძახო. სახლში შეიყვანო და დაიტოვო. არ შემოკუპა. მადლობა. შესანიშნა. ეს არის ყველაზე ნათელი და მკაფიო პროტესტი ცხოვრების მიმართ და ძალიან კარგი არის სტუდენტები ასე ვაზროვნოთ მე. ძალიან დიდი მადლობა შალვა. ჯინსიანებო, ბოტასიანებო და კეტიანებო. მე თქვენ ძალიან ჩვენც ძალიან გვიყვართ ხალ ბატონო სალომე და მე ვფიქრობ თქვენი ღვაწლი ჩვენს ცხოვრებაში არა მხოლოდ შემოქმედებით ცხოვრებაში იქნება ძალიან დიდი იმიტომ რომ იმდენად სტიმულის მომცემ იმდენად ამახალისებელი ბედნიერების შეგრძნებით სავსე ემოციები მოგაქვთ მე წეგანაც აღნიშნე დიდ პასუხისმგებლობასთან და უხერხულობასთან ერთად მე ვარ ყოველთვის ძალიან ბედნიერი, როდესაც თქვენ თქვენი კონტაქტის მეშვეობით ვიქებ რომ შეიქმნა ახალი წიგნი. მე ძალიან ნამდვილად თუ ასე გაგაბედნიერად და ყოველთვის შევეცდები რაღაცა სიახლეები შემოგდაო. ვისურვებდი რომ ეს არ ყოფილიყო უკანასკნელი და კიდევ გაგვეგრძელებინო სამკვრივებლის გვემეორე ტომეულის გამოცემაც. ხო, ახალი ავტორებით, ახალი შემოქმედებითი ტექსტებით და ასე შემდეგ. ახალი დებიუტებით. საკვირველია. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საზოგადოებრივ რადიოს იმისთვის რომ მოგცა საშუალება ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის რომელიც ინტერნეტის მეშვეობით გვადევნება თვალყურს წარგოდგინა ჩვენი ასე ვთქვათ დებიუტი შემდგარიყო რადიო სივრცეშიც ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ქეთი ჯოჯიშვილს პროდიუსერს გადაცემის და მინდა შეგახსენოთ გადაცემა განმეორდება კვირას გადაცემის ჩანაწერის მოსმენა შესაძლებელია საზოგადოებრივი რადიოს ვებგვერდზე radio1.gr და შეგიძლიათ ასევე ნახოთ ჩანაწერი YouTube-ზე ძალიან დიდი მადლობა ავტორებს ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ სალომე კაპანაძეს ჩვენ გემშვიდობებით წარმატებებს survived. თავისუფალი ლიტერატურა.